ალბათ იცით, რომ სოფლიოში საწვევის მრავალი ნაირსახეობა და ხარისხობრივი ჯგუფი არსებობს. მაგრამ შესაძლოა არ იცოდეთ, როგორი ზომება საწვევის ხარისხი, რა სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდეს მაღალი ხარისხის მქონე საწვავი და როგორ ტრანსპორტირდება ის თქვენამდე. ამ კითხვებზე პასუხების მისაღებად ორი წუთიც გმარა. საწვავის შემადგენლობაში უმნიშვნელოვანესი პარამეტრია გოგირდის შემცველობა. რაც უფრო ნაკლებია გოგირდი, მით უფრო ნაკლებად მავნებელია გამონაბოლქვი ქვიგარემოსთვის. სწორედ ამიტომ ევროპაში 2009 წლიდან მუშაობს უმაღლესი სტანდარტი ევრო 5, რომელიც საწვავში გოგირდის შემცველობის ლიმიტებს აკონტროლებს. 2017 წელი. გალფი თანამშრომლობას იწყებს ავსტრიულ ნავთობგიგანტთან. გალფი თავის ქსელში OMV-ს მიერ მოწოდებულ ევრო 5 სტანდარტის საწვავს გთავაზობთ. გალფის ბენზინი და დიზელი რუმინეთიდან საქართველოსკენ ტანკერით მოემართება. ტრანსპორტზე დეტალურად მოწმდება პროდუქციის ხარისხი და მხოლოდ ამის შემდეგ იტვირთება ნავთობტერმინალზე. საწვევის ხარისხზე ზრუნვა აქ ჯერ მხოლოდ იწყება. ჩვენი ტერმინალი სრულად ევროპული სტანდარტებით მუშაობს. რეზერვუარები შიგნიდან სპეციალური საღებავითაა შეღებილი, რათა პროდუქტი სუფთად შეინახოს და არ დაკარგოს თვისებები. უზრუნველყოფილია ბენზინისა და დიზელის სეგრეგირებული სატუმბი სისტემა, რაც აბსოლუტურად გამორიცხავს მცირე ოდენარევასაც კი და ამრიგად საწვავის ხარისხი შეულახავი რჩება. რეზერვუარებში საწვავის რაოდენობის, ტემპერატურის და ხარისხის მუდმივი მონიტორინგი მიმდინარეობს. თქვენს ავტომობილში მოხვედრამდე გალფის ხარისხის კონტროლის სამსახური პროდუქციას კიდევ რამდენიმე ეტაპზე შეამოწმებს. ტერმინალის რეზერვუარებიდან რეგიონალურ ბაზებამდე საწვავი სარკინიგზო ტრანსპორტით ნაწილდება. ტრანსპორტირების შემდეგ ჩვენ კიდევ ვამოწმებთ ბაზაზე პროდუქტის ხარისხს და ის მხოლოდ ამის შემდეგ ხვდება სპეციალურ, თანამედროვე ბენზომზიდებში. დიზელი და ბენზინი ერთმანეთისგან განცალკევებულად სხვადასხვა ბენზომზიდებით უკვე ავტოგასამართ სადგურებზე მიდის. სრული ციკლის განმავლობაში საწვავის აორთქლება მინიმალურამდეა დაყვანილი, რაც ატმოსფეროში მავნე ნივთიერებების გაფრქვევას ამცირებს. ხოლო ციკლის ბოლო ეტაპზე, ავტოგასამართ სადგურზე, სანამ საწვავი მომხმარებლის ავტომობილში მოხვდება, ხარისხის კონტროლის სამსახური კიდევ ერთხელ უკვე მეოთხე დამოწმებს საწვავის ხარისხის მდგომარეობას. ამგვარად ჩვენ სრულად ვაკონტროლებთ თქვენს ტრანსპორტებში მოხვედრილ პროდუქციას და თავადაც გაძლევთ ასეთ შესაძლებლობას. საწვავის ჩასხმის პროცესი მთლიანად ექვემდებარება ავტომატურ მონიტორინგს და მხოლოდ გალფში თქვენ შეგიძლიათ, რომ საიტზე ან და მობილური აპლიკაციით თვალყური ადევნოთ თქვენს მიერ საწვავის მოხმარების ისტორიას და დეტალებს. ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, რაც გჭირდებათ თქვენ და სჭირდება გარემოს. და სწორედ ამგვარად ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ გალფი იყოს ყველაფერი, რაც თქვენ ჭირდებათ.